ქართული ოცნების ოფისმა ჩაუტარა, ქარელის ოფისმა ჩაუტარა. ეს შეკრება და თქვენ ნახეთ, რომ ხალხი ფაქტიურად გამოვიდა მთელი სოფელი. ძალიან დიდი ინტერესი არის საუნჯია ფაქტიურად ქართული ჭიდაობა არის ჭიდაობების საუნჯია მთელი ჩვენი ჭიდაობების და ძალიან მოხარული არიან თვითონ სოფლის მოსახლეობა და მოყოფილი არიან ამ შეჯიბრით. თქვენ ნახეთ ეხლა ეს განწყობა ნახეთ ხალხის განწყობა რომ რამდენად მობილიზებულია ხალხი და ესეთ ღონისძიებებზე ფაქტიურად მთელი სოფელია გამოსული და ქართული ოცნება აუცილებლად არის თავის პროგრამაში კულტურული პროგრამები, სპორტული პროგრამები და მე ვფიქრობ რომ ყველა სოფელში საჭიროა ესე ჭიდაობის დარბაზების გაკეთება. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია და ხელ შეუწყობს ბავშვების განვითარებას, ხშირად მინდა ჩატარდეს და ეს იქნება წინსვლა ჩვენი მოზარდებისთვის.